ცეკვა, რომელიც უხდება თბილისს. დაუნური, რა ყველა ცეკვა, ესე იგი მე თბილისს მაინც მოხეური ცეკვა, თიულური ცეკვები ის, აი ეს უფრო უხდება, ეს უფრო ის არის, ეს უფრო ხასიათში. აი მაგალითად ბათუმი აჭარულ ცეკვებს ცეკვავს, რომელიც არის განუმეორებელი, არის ესეთი ისეთ ხასიათებში ცეკვა, რომ ამას თბილისელი ვერ იცეკვებს. ჩვენ უფრო კლასიკურად ცეკვავთ, უფრო მაღალ რანგში, უფრო რაღაც სხვანაირად. ყველაზე მძაფრი მოგონება. მე როცა პირველად მივედი და შევედი დარბაზში, იცი რა მომხიბლა ამ გარეგნობამ. აი ესეთი იყო რა და ძალიან ისე ვიყავი რა, დაბნეული, რომ შინჯავს ამხელა ადამიანები, როგორც იყვნენ ქალბატონი ნინო და ბატონი ილიკო. და რაღაც იცით რა, სულ ყველაფერი დამავიწყდა, მაგრამ თვითონ ილიკო მიშველა, ბიდონიო ცეკვა ქართულ ცეკოსო და ეს მახსოვს ძალიან კარგად, პატარა ბიჭი ვარ, რა ვარ 19 წლის და რომ შემოუვარე ცეკვა ქართულის, ესე იგი წრეზე, იმ წუთში გამაჩერა და მითხრა რომ მიღებული ხარ. არაფერი მიწეგვია ესეთი. ხოდა აი ესეთი, ესე როგორი დიდი სტატი იყო, რომ უცბად შემამჩნია, რომ ქალბატონ ნინოს მიყურებდა და ისეთ როგორი აი რენტგენში რომ გა ესე თვალები და ესეთი იმან იწოდა, რომ როგორ ცეკვავდი, როგორ იმ წუთში მიხვდნენ, როგორი მონაცემები მქონდა. ცეკვა ჩემთვის არის. ცეკვა ჩემთვის არის. მე მგონი ყველაფერი. ცეკვა არის, იცით რა, აი ცეკვით ვიღვიძებ, ცეკვით ვიძინებ, ცეკვით და თელი დღე ამ ცეკვის რეპეტიციაზე მოვდივარ. ეხლა პატარა აღარა ვარ, რომ მე სადა და აი ესეთი გახარებული მოვდივარ რეპეტიციაზე, რომ დავიწყო რეპეტიცია და ეს არის ჩემი ცხოვრება. მაბრაზებს. როცა მუსიკოვი აგვიანებს, როცა მუსიკოვი ისე არ ცეკვავს როგორც მე მინდა, როცა მე მუსიკოვი რაღაცა, იცი რა, რაღაცნაირად არის რეპეტიციის დროს, არ ვარჯიშობ და მე ყველაფერი ანტენასავითა რო უყურებ მუსიკოს, იმ წუთში გრძნობ ის ცეკვავს თუ არ ცეკვავს. ის რაღაცას იმაშვება რა, ყალბია თუ არ არის ყალბი. აი ეს მაბრაზებს. როცა მაქებენ. ხება არ მეყვარს. აი მე მაგალითად იცი არის ადამიანი რომელსაც უყვარს ხება რო შეაქებენ, მე რაღაც ვარჯიშობ, რაღაც რეპეტიციებს, იძახის რომ მე ეს უკვე მორჩა, მივახცე მწერვალს. მე ეს არ მეყვარს. აი მართლა გულით გეუბნებით და რომ მაქებენ რაღაც უხერხულად თავარ. გამიმართლა რომ მე მინდა გითხრათ რომ ძალიან ძლიერი მოცეკვავები ყოფილან, მაგრამ ამხელა დონეს ვერ მიახსენეს. ეს მაინც რაღაცა იღბალია, მართლაც რაღაც ბედია, იმიტომ რომ შენ მოხვდე სუხიშვილის ანსამბლში, მე მოხვდე რუსთავის ანსამბლში ქორეოგრაფად და ხელმძღვანელად, ეს არის უკვე იღბალი. პატიობ როცა? მე ვპატიობ. აი ისე რომ მე ის გულში ჩამჩე, საერთოდ შეიძლება უცბად გავბრაზდე და მე გამივლის. და გამივლის და არაფერი უკვე დამთავრდა, ეს აღარ მახსოვს და არაფერი და ვარ ჩვეულებრივად და ისე როგორც ვიყავი მასთან და არა ვარ ეს გულში ჩამდები რაღაცა რომ ის დაუმახსოვრო და მე ეს გადაუხადო და ეს ჩემში არ არის. მენატრება. მენატრება დედაჩემი. მენატრება მამაჩემი. მენატრება ჩემი შვილი რომელიც დავკარგე. აი ეს არის ჩემი ყველაზე სუსტი რომელსაც ვერ ლაპარაკობ.